22 თებერვალს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია ღირსი მამა გაბრიელის აღმსარებლისა და სალოსის წმინდა ნაწილების აღმოყვანების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით სამთავროს მაცხოვრის ფერისცვალების სახელობის ტაძარში სადღესასწაულო ლიტურგია წალკელმა ეპისკოპოსმა გრიგოლმა სხვა სასულიერო პირებთან ერთად აღავლინა. Წირვის დასრულების შემდეგ სასულიერო პირებმა წმინდანის ლოსკომასთან ღირსი მამა გაბრიელისადმი საავადმყოფოს პარაკლისი აღავლინეს. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ წალკელმა ეპისკოპოსმა გრიგოლმა მრევლს ქადაგებით მიმართა. Сахет мамистата да дисата сулиса цминса ჩვენთან არ ზმერტი ყველას გილოცავთ мама გაბრიელის სამსარებლის და სალოსის ხსენების დღეს დღეს არის წარზავნა მირქმის დღესასწაულისა გუშინ იყო მეზვერე და ფარისევლის კვირა და საოცარია უფალი ბძანემ სადაც ორნი ან სამი მე ვარ მათ შორის და გუშინ ჩვენ მოვისმინეთ იგავე რამდენჯერ წავიკითხე და მოვისმინეთ, მაგრამ сахарება ისეთი სიღრმეა, რომ სულ ახალი ხედვა, სულ ახალი განმარტება. აი ორნი შევიდნენ ტაძარში. და უფალი არის მათ შორის. და უფალი უსმენს ადამიანის ლოცვას, ვედრებას. და როგორი განმარტება? საოცარია. დღეს არის მირქმის დღესასწაულის წარგზავნა იქაც უამრავი ხალხი იყო ტაძარში, მაგრამ მარტო ორი ადამიანი წმინდა ადამიანი, წმინდა სიმეონ და წმინდა ანა დაინახეს, რომ უფალი არის ტაძარში. რატომ ხდება ეს? ჩვენ ვიცით, რომ მთელი ებრაელი ერი ელოდებოდა მხსნელს, მაცხოვარს, მათ შორის დელმთავრები, სამდელო დასი, ვინც ასე თქვათ, ცხოვრობდა ტაძართან, მთელი ერი ელოდებოდა, მარტო ორნი დაინახა. ჩვენ ვიცით უკვე პასუხი. აი დღეს გვიგალობეს დედებმა, ნეტარ არიან წმინდანი გულითა, რამეთუ მათ ღმერთი იხილონ. აი ეს არის მთავარი ორგანო ადამიანისა, მთავარი დამამკავშირებელი. რით შეიძლება დავინახოთ, რით შეიძლება მოусმინოთ აი გულის ყური და როგორ უნდა გავწმინდოთ ეს გული? ამაზე არის მთელი სახარება, მთელი ბიბლია. უფალი გვეუბნება: შვილო, მომეცი შენი გული. კიდევ ერთხელ გვეუბნება: რა არის მთავარი? და ახლოვდება დიდი მარხვა და მთავარი ლოცვა: უფალო და მეუფეო, მომანიჭი მე განსთა თვისთა წოდეთა და არა განკითხა ძმისა ჩემისა. მთავარი ეს სიტყვა: ვინც სინანულით, ვინც ლოცვით და მარხვით მიდის ამ გზაზე, ვინც ცდილობს გაწმინდოს ეს გული, ის აუცილებლად დაინახავს უფალს, დაინახავს მის მარლს. ჩვენ როგორ შეგვიძლია დავინახოთ? ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ ღვთაებრივი თაბორის ნათელი. ესეც არის ღმრთის მადლი. და ამისთვის ჩვენ ვართ აქ შეკრებილნი. მაგრამ რა თქმა უნდა, რთულია ეს გზა. ეს გზა არის ეკლიანი. მაგრამ აი мама გაბრიელის ცხოვრებიდან ჩვენ ვიცით, როგორ შეიძლება მივახციოთ იმას, რომ დავინახოთ უფალი. საოცარია мама გაბრიელის და мама სერაფიმ საროველის ცხოვრება, ძალიან გავს. როგორც мама გაბრიელი ისეთი რამდენჯერ, ასე ვთქვათ, გააგდეს მონასტრებიდან, ისე мама სერაფიმე რამდენჯერ გააგდეს თავის მონასტრიდან კლავდნენ, მაგრამ თვით ბოლოს მისი სიტყვები, რასაც ჩვენ ახლა ძალიან კარგად ვიცით,
რუსულად ესე ჟღერს. ქრისტოს ვასკრესე რადესთმაე, ყველას ეუბნებოდა. Და ამბობდა ადამიანი ადამიანისთვის არის სიხარული. იგივე სიტყვებით მიმართავდა მამა გაბრიელი, სიყვარულით და სიხარულით. მიუხედავად იმისა, რამდენი გადაიტანეს. რატომ ხდება ეს? იმიტომ რომ თუ ადამიანში არის სუფთა გული, ის ხედავს მოყვასში მარტო ღვთის ხატებას. და როგორია ადამიანის ცხოვრება, ეს იმზადება მთავარი შეხვედრისათვის ღმერთთან. როცა ჩვენ შევხვდებით ღმერთს, იქ უკვე არ იქნება ის სიტყვები არც განუტევე. ღმერთი იქნება აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე, ამინ. დიდი მადლობა პატრიარს, მოგცა კურთხევა. დიდი მადლობა დედაქეთევანს. დიდი მადლობა დედებს თქვენ, დიდი მადლობა, რომ ამ სავანეში, სადაც სუფევს სიყვარული და სიხარული, ჩვენ დღეს ერთად ვართ. და ინებოს ღმერთმა, რომ ეს წუთი სოფელი, რომელიც არის ერთი დიდი დიდი იგავი, რომელიც შედგენილია პატარა იგავებიდან, დაამთავრდეს შეხვედრით მეორე მოსლის ჟამს, როცა უფალი გვეტყვის ჩვენ: მოდი ჩემთან მაშურალნოთ, ვიძინოთ, მოდი ჩემთან კურთხეულნოთ. აი ეს მოვისმინოთ უფლის ბაგეებიდან და არა სხვა სიტყვები, რომლისაგან ასე ვთქვათ, დაგვიცავს ჩვენი წმინდანების ლოცვა, ჩვენი ღირსი მამების მეუხება, ჩვენი დიდი მეფეების და პატრიარქების ფარველობა. მამა გაბრიელის ლოცვით მეუხებით მერთმა დალოცოს, გამთლიანოს, დამშვიდოს, გაახაროს სრულიად საქართველო. მოწყალეებითა თვისითა დაგვიბრუნოს აფხაზეთის სამაჩავლო და შემდეგი მამა გაბრიელის სენების დღე ინებოს ღმერთმა აღინიშნოს ცხინვალში, სოხუმში, ჩვენ ძმებთან, აფხაზებთან, ოსებთან, ბერძნებთან, სლავებთან, სადაც ჩვენ ერთითა პირითა და ერთითა გულითა ვუთხრათ ერთმანეთს: ქრისტია ჩვენ შორის, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე, ამინ. სადღესასწაულო საღვთო ლიტურგიაზე დასასწრებად მრევლი ტაძარში დილიდან შეიკრიბა. სასულიერო და საერო პირები ერთმანეთსა და სრულიად საქართველოს დღესასწაულს ულოცავდნენ და ღირს მამა გაბრიელს სრულიად საქართველოს ავედრებდნენ. 7 წელი გავიდა წმინდა მამა გაბრიელის წმინდა ნაწილების ამობრძანებიდან. დღევანდელ დღეს სამთავროში საზეიმო წირო აღავლინამ წალკელმა ეპისკოპოსმა გრიგოლმა წმინდა მამა გაბრიელის ლოცვა და მადლი შეეწია სრულიად საქართველოს, ულოცავ დღევანდელ დღეს ყველას. ულოცავ დღევანდელ დღეს პირველ რიგში მის უწმინდესობას და მინდა რომ გახარებული გვიმყოფოს და ჯანმრთელად გვიმყოფოს მაღალმა ღმერთმა ღირსი მამა გაბრიელის ლოცვით. ასევე ულოცავ სრულიად საქართველოს და უსურვებ, რომ ის მამა გაბრიელის ის ლოცვა, როგორც ლოცულობდა მამა გაბრიელი მთელი საქართველოსთვის, ღმერთმა აასრულოს და ჭეშმარიტად გაბრწყინებულიყო საქართველო. დამთავრებულიყო ურთიერთ შორის კინკლაობა, ღვარძლი და ინებოს ღმერთმა, რომ სიყვარულით შემოსილიყო მთელი საქართველო. ინებოს ღმერთმა, რომ აი უფალს ღირსი მამა გაბრიელის ლოცვით გადაეფაროს თავის კალთა სრულიად საქართველოზე. ყველას გილოცავთ კიდევ ერთხელ მამა გაბრიელის ლოცვის მადლი გვეწეოდეს, ამინ. მე-20 და 21 საუკუნეში უდიდესი წმინდანი ყავს მამა გაბრიელი. ქართველიერი ამას მაინც ვერ აფასებს ისე, როგორც მის პიროვნებას, იმიტომ რომ მე სამწუხაროდ ახლოს არ ვიცნობდით, გარდაცვალების წინ მოვედი აქ, მისი კელია იყო მირიანის კოშკში, პატარა 15-მეტრიანი კელია, იქ უკვე დაუძლურდა, დამლოცა და ისე ძალიან საინტერესო პიროვნება იყო ყველანაირად. გარდა იმისა, რომ ძალიან შორსმჭრედელი იყო მამა გაბრიელი, სალოსობა ჩემი თვალთან ხედვით, მისთვის რაც ერგვარი ნიღაბი იყო, რომ ეთქვა სიმართლე ადამიანს. ამბობდა, ხუმრობდა, დედები ამბობდნენ, რომ თვალი კი არ, რენტგენის სხივი მაქვსო, მაშინ თვე გრძნობდა ადამიანის შინაგან ბუნებას.
ასე განჭრიდა მოვლენები და მისი ერთ-ერთი ბოლო წინასწარმეტყველება არის ის, რომ საქართველო გავწყინდება ნიკოპსიიდან დარუბანდამდე. ნიკოპსია მოგეხსენებათ, ახლანდელი ტყაფსია. ეს იყო ისტორიული ქართული მიწები, ისევე როგორც ტაო-კლარჯეთი და აი ამ ჩვენ მონასტერში დედა იღუმენია ქეთევანის მეცადინეობით, მთელი მრევლის, დედების, ხომ ხედავთ რამდენი ხალხი მოვიდა. მამა გაბრიელთან მოვიდნენ. და მამა გაბრიელმა იწინასწარმეტყველა, როდესაც საშინელი პერიოდი იყო 95-ში. მან თქვა, რომ ჩემი სიკვდილი გაერთიანებს საქართველოს. სამებაში რომ მასთან იყო დამშვიდობება, მართლაც მთელი საქართველო მოვიდა, რომ გამოეხატა სიყვარული, უდიდესი რწმენა. დღეს მეფემაც აღსენა გრიგოლმა, რა არის მთავარი კრედო მისი ცხოვრების, მისი ფილოსოფიის, მისი აზროვნების? ღმერთი არ სიყვარული. ჩვენ ერთმანეთ თუ არ გვეყვარება, როგორ შეგვყვარებთ ღმერთს? როგორ შევიყვარებთ? უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი და ღმერთი ჩვენთან იქნება. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ეს არის უძვირფასესი დღე, ძალიან ბევრი რამ უკავშირდება მამა გაბრიელს, ვულოცავს სრულიად საქართველოს ამ დღეს. მისი მფარველობა არ მოკლებოდეს სრულიად საქართველოს, ყველა ქართველს, ყველა ოჯახს, ყველა ქრისტიანს ვულოცავ ყველას მთლიანად მთელ საქართველოს. დღეს არის ხსენება ღირსი მამის, ბერი გაბრიელის, აღმსარებლის და სალოსის, მისი წმინდა ნაწილების აღმოყვანების დღეა. სრულიად საქართველოს ვულოცავს, უდიდესი წმინდანი იყო და მისი ძალით და მეოხებით გაერთიანოს საქართველო მამა გაბრიელმა. საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ არქიმანდრიტი გაბრიელი ურგებაძე 2012 წლის 20 დეკემბერს წმინდანად შერაცხა. ხსენების დღე კი 2 ნოემბერი, ღირსი მამის გარდაცვალების დღე და 22 თებერვალი მისი წმინდა ნაწილების აღმოყვანების დღე დააწესა.